ეს ამბები რეკლამის შემდეგ ვრუნდება პირდაპირ ეთერში პაატა ზაქარეიშვილია, ჩვენი შემდეგი სტუმარი კონფლიქტოლოგი, სწორედ მასთან ერთად მიმოვიხილავთ ვითარებას არჩევნებამდე 5 დღით ადრე. მოგესალმებით ბატონ პაატა, დიდი მადლობა რომ დავითმეთ დრო. თქვენთანაც მინდა დავიწყოთ იმ აუდიო ჩანაწერის შეფასებით, სადაც გვესმის ვანო ჩხარტიშვილისა და ლადო ბეტუკაძის ხმები ზოგადად არჩევნების წინ, ფარული ჩანაწერები, ყოფილი მაღალჩინოსნების თუ გარკვეულ გარემოცვასთან დაახლოებული პირების ინტერვიუები, თითქოს მოახლოების, არჩევნების მოახლოების ერთ-ერთი ინდიკატორი. აი ამ კონკრეტული ჩანაწერიდან თქვენთვის რა იყო მნიშვნელოვანი, რამე გახდა თუ არა თქვენთვის ნათელი, სადაც სავარაუდოდ წინა საარჩევნო მიზნებზეა საუბარი ხელისუფლების კონკრეტული პირების. Ну, ახალი არაფერი არ არის, ну აშკარა იყო რომ ის ჩანაწერები გამოქვეყნდა სწორედ არჩევნების წინ და ეს იყო სპეციალურად მომზადებული. გულახდეთ მოგითხრათ რომ მე კარგად ვიცოდი მანამდე რა ხდებოდა ციხეებში, მუშაობდი ამ მიმართულებით, ძალიან საშინელი ინფორმაცია მოდიოდა ციხეებიდან და ის კადრები რაც გამოქვეყნდა ჩემთვის პირადად არ იყო გამოუგნებელი, თუმცა გამოუგნებელი იყო თავის რა თქმა უნდა არსებობით როგორც ესეთი, და რო უკვე ვიცოდი ამის შესახებ არერთი და ორი პატიმრის მიერ მოყოლილი რომ გამოდიოდნენ ციხეებიდან და ყვებოდნენ ამას ყველაფერს. სამიტომ აშკარაა რომ ისაც ხდებოდა, იქ არაფერი დადგმული არა ზოგ, ანუ ისაც ხდებოდა მანამდე ამის მოხდა დაფიქსირება. შეიძლება ვიღაცა ფული გადაიხადა და არ გამოურთხავს, მაგრამ ის რაც რეალობა იყო, ამის გადაღება მოხდა და გამოტანა მოხდა, რათა საზოგადოებას ეჩვენა სწორედაც რომ ჩვენების წინ. ეს არა ეს აკუნტა, ეს არის პოლიტიკური ხრიკი გარკვეულწილად, ამას ბევრი მიმართავს. რამდენად გამართლებული ამაზე საუბრობთ, რამდენად ეთიკური თუ მანამდე ჰქონდათ ამ ტიპის კომპრომატი და ინახავდნენ მას კონკრეტული დროისთვის, თუმცა ამ საკითხს თავშივე ვიტყვი, ბუნებრივია ორად ყოფთ, არ ვაყენებთ ეჩქვეში რომ ციხეში ხდებოდა უმძიმესი დანაშაულები. ამ შემთხვევაში ოცნების პასუხისგებლობაზე ვსაუბრობთ, ვინც რაღაც ეტაპამდე ინახავდა შესაძლოა ამ კადრებს, ჩხარტიშვილი ბეტუკაძე. თავსახად რომ იმან ინახავდა პასუხისგებლობარი ერთადერთი პოლიტიკური. ეხლა სწორ დარჩენები მოდის და ვისაც მიაჩნია რომ ეს არასწორი მოქმედება იყო, მათ შეიძლება ამ ხალხმა არჩევნებზე თავის პოზიცია გამოხატონ ამ მიმართულებით. ანუ ეს არის პოლიტიკური პასუხისგებლობა, სადაც ყველას აკუფლება თავისი ხედვა კონდეს. მე მიყვეთ იმის არ იმ სწორედ იმ კადრების თქვათ ასე ძალითაც პირდად მე მოხვდი იგივე პარლამენტში და შემდეგ გავხდი ჩემი გუნდი მოვიდა ხელისუფლებაში, ბუნებრივია, მაგრამ მაინც მესმის რომ ეს თქვა თქო პოლიტიკური ხრიკი. მე მაშინ რა თქმა უნდა ამ კადრებში ჩართული არ ვიყავი მის მომზადებაში თუ გავრცელებაში თუ ასე შემდეგ, მაგრამ თვლი რომ ამ კადრებმა არსებითი როლი თამაშა, არა გადამწყვეტი, მაგრამ გარკვეულწილად თავისი წინ შეიტანა. ეს გამართლებული პოლიტიკური ხრიკი იყო, მაშინ ამას გეკითხებით, ეს ეთიკური პოლიტიკური ხრიკი იყო? Ну, არ მგონია ეს თლაბო ეთიკური პოლიტიკური ხრიკი იყოს, მაგრამ ეს ჩვეულებრივი ამბავი თითქმის ყველგან. თითქმის ყველგან გაიხსენეთ ამერიკაში, პირველად აქვია კლინტონის წინააღმდეგ წამოწყებული კამპანია, მისი ელექტრონული ფოსტისგან გამომდინარე, როცა სწორედ არჩევნების წინ მოხდა ეს ყველაფერი. ანუ იქ ეს ეთიკას ეხება, ას ჩალსახა, ამიტომ ეთიკის შეფასება ხდება პოლიტიკურად ხოლოდ. ანუ მოხალხეობამ, ამორჩეულმა შეიძლება მიიღოს გაწყვეტილება, რამდენად მისთვის მისაღებია ასეთი ფორმებით იმ პოლიტიკური ძალის ხარდაჭერა, რომელიც ამას გასაგებია. თუმცა აი არჩევნების შედეგებზე ზეგავლენის მოხდენა გარკვეული კომპრომატის საშუალებით, ეს შეიძლება სამართალსაც ეხებოდეს თუ მაინც უფრო ეს კომპრომატი არა, ეს ხო წკვილი არისო, ეს ხო სიმართლე იყო. კომპრომატი შეიძლება ვიკამათო და სამართლიანად და საფუძველია, რატომ ამდამაც ამდოს იყო გამოყენო და არა ადრე. ის როგორც მაგალითად დღეს ამ ბუკების დაგადას შემდეგ. რატო ეხლა? იმიტომ რომ არჩევნებია. აი რა ინდიკატორებით შეიძლება ვიმშელოთ ხელისუფლების განწყობებზე? ოპოზიცია ამბობს რომ აი შიშის მაჩვენებელია, როცა საუბრობენ დიპფეიკების განცხადებელ გავრცელებაზე. ირაკლი ყობახიძემ თქვა დღეს რომ აი ესეთი რაღაც მოსალოდნელია. თქვენ ხედავთ ამ შიშის ინდიკატორებს დღეს ხელისუფლების ქმედებაში? ასახავთ ხედავ, იმიტომ რომ არავის დასაკარგი არაფერი არ აქვს გარდა ქართული ოცნებისა. ყველაზე კომფორტულად გნობს თავისა ნაცვლად მოძრაობა, იმიტომ რომ მანიცის რომ მას თავის გარანტირებული 15% ნებისმიერ შემთხვევაში რჩება ყველაზე საყვარელ ოპოზიციად ქართული ოცნებისთვის. პრობლემაა სწორედ ქართულ ოცნებაში, მას შეიძლება დაკარგოს ყველაფერი, ან რაც აქვს, მაგალითად ვერ ჩამოაყალიბოს თავრობა. თუ თავრობას ვერ აყალიბებს მარტო, ეს არის დიდი მარცხი. იმ თვითონ აწია ეს სიმაღლე, ასე მაღლა რომ თვითონ აყალიბებს თავრობას, თვითონ ქმნის ხოლმე მითებს, რომლის მსხვერპლი მერე და რომლის მზევალი ხდება თვითონ. მან თქვა რომ მე ჩვენ 60%-ს ავიღებთ და ცოტა არ იყოს უცნაური თუ 60%-ს იღებ, რატო გეშინია 15%-იანი პარტიის არა, არათარი მარტი არჩევნებში არ ჯდება არდოს, გვაშინებენ ყველას რომ ბრუნდება, ჩვენ არ დავაბრუნებთ, არ დაუშვებთ ნაცვლად მოძრაობის დაბრუნებას. როგორ ბრუნდება 15%-ია იმან, ანუ თვითონ თავისივე მითებში იბლანდებიან და აშკარად ჩანს რომ ეშინიათ რომ არა იმისა რომ წააგებენ
ნასულ მოძრობასთან არა, ესენ თავიანთ მინიმუმ 80% აიღებენ, მაქსიმუმს იმედი 45%-ზე მეც არა ვერ აიღებენ, თუ ყველაფერი დამოკიდებულია კორონავირუსის თქვათ ასე იმ პროცედურებზე და ამინდზე და ბევრ ამეზე, ამიტომ საჭიროა. ბატონო, ამაზეც კითხავთ, რადგან ახსენეთ, ჩვენ ვამბობდით ხშირად, რომ დასაწყისში კორონავირუსი იყო მოკავშირე ხელისუფლების. ახლაც შეიძლება ვთქვათ იგივე, თუნდაც აქტივობის ნაწილში ამ შემთხვევაში. ეხლაც მოკავშირე კორონავირუსი ხელისუფლების საქმე ისაა, რომ ხელისუფლებას აქვს უფლება დაადგინოს რაღაც პროტოკოლები, რათა ხალხი დაიცვას ბჭყალებში, არა მარტო ბჭყალებში, მართლაც ისედაც ვალდებულია დაიცვას კორონავირუსგან, ამიტომ ძაამკაცრებს, გაამკაცრებს ისეთ პროცედურებს, სადაც ადამიანებს დაეზარებათ არჩევნების უბანთან, საარჩევნო უბანთან მისვლა. თუ ვერ დაგვიფაროთ, თუ კიდე წვიმა იქნება და სიცივე იქნება, მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილი არ მიიღო, იმიტომ რომ თითქმის არავის არ მოსწონს დღევანდელი პოლიტიკური სპექტრი. თუ აძლევენ ქართულ ოცნებას, იმიტომ რომ ეშინიათ ნაცვლად მოძრაობის, თუ აძლევენ ნაცვლად მოძრაობას, ეშინიათ ქართულ ოცნებას. დაახლოებით ეს მომენტია, ანუ სიყვარულით არავინ არ მიდის დღეს და ვიღაცისთვის ხმამისენ არ მიდიან, ვიღაცის წინა მისაცემად მიდიან. ამიტომ ამ ფონზე, რა თქმა უნდა, ბევრი შეიძლება ისაც არაპირებს მისვლას და თუ ცუდი ამინდი იქნება და კიდე მივა უბანთან და დაინახავს 1 საათი მაინც უნდა იდგეს რიქში, წამოვა უკან სახლში, რატომ უნდა დაწესო. აი ძალიან მოკლედ, რადგან ვასრულებთ უკვე ამ ყველა ამ კომპონენტის გათვალისწინებით, კოალიციური მთავრობის შანსი ფიქრობთ რომ არის მაღალი? მაინც პროგნოზები საინტერესო ხო? 50-50-ია, ყველაფერი გააჩნია, რამდენი ადამიანი ამორჩეველი მივა. თუ 65%-ზე მეტი მივა, მაშინ ქართულ ოცნება ვერ მიიღებს ბელხმებს, მაგრამ თუ 55%-ზე ნაკლები მივა, რაც უნდა ქართულ ოცნებას, მაშინ რა თქმა უნდა ისინი მაღალ პროცენტებს აიღებენ, შეიძლება დააკომპლექტონ მთავრობა, ქვია თვითონ. ამიტომ ყველაზე მნიშვნელოვანია ამორჩევლის რაოდენობა, მისული საარჩევნო უბნებთან. ეს ამიტომ ყველა მაქსიმალურად ეცადოს, რომ მაინც მივიდეს, მიხოთ იმისა, რომ შეიძლება თულაც არ არის მათთვის მისაღები ეს პოლიტიკური სპექტრი. ამორჩევლთა აქტივობა იქნება გადამწყვეტი როგორც ჩვენ სამარჩევნებზე და ამიტომ მოწოდებები კიდევ ერთხელ ძალიან მნიშვნელოვანია. დიდი მადლობა რომ დაგვითხვით დრო ბატონ პაატა ზაქარეიშვილს უსმენთ პირდაპირ ეთერში კონფლიქტოლოგს. დღის ამბები ამით დასრულებულია, ერთმანეთს სხვა ზუსტად 6-ზე შევხვდებით. მადლობა რომ გვიყვით.